ვაგრძელებთ საჯარო ფორმატში, კომისიის ხდომების ფორმატში მუშაობას. ჩვენ დღეს 5 ჟურნალისტს მოусმენთ, რომლებიც გარდა 2011 წლის 26 მაისს მშვიდობიანი აქციის დარბევის დროს სახელმწიფოს ხელით გამოხატვის თავისუფლების, მათ შორის მედიის თავისუფლების, ჟურნალისტებისთვის მიყენებული ზიანის გარდა ისაუბრებენ სხვადასხვა მედია საშუალებების მიმართ და საშუალებებში სახელმწიფოს ქცევაზე, რომელიც მიმართული იყო ან ამა თუ იმ მედია საშუალების დახურვისკენ, იმიტომ რომ განსხვავებული აზრი ისმოდა იქიდან, ან კიდევ მესაკუთრის შეცვლისკენ, იმისათვის რომ მედია საშუალებას გაეგრძელებინა მუშაობა, მაგრამ სხვანაირად და ეს სხვანაირად იყო მონაწილეობის მიღება იმ მოდელირებული რეალობის საზოგადოებისთვის მიწოდებაში, რომელსაც სააკაშვილის რეჟიმი ძალიან წარმატებულად აკეთებდა. რეალობა იყო ერთი, საზოგადოებას მიეწოდებოდა ინფორმაცია ფასადზე, რომელიც მეტნაკლებად შეღებილი იყო და ასე თუ ისე ლამაზად გამოიყურებოდა. აი ამაზე გაგვესაუბრება 5 ჟურნალისტი, ჩვენ მედიის და გამოხატვის თავისუფლების თემას გავაგრძელებთ ხვალ ბატონ ირაკლი რუხაძესთან ერთად, რომელიც მათ სხვებს შორის და გარდა ამისა ისაუბრებს ბიზნესის რეკეტზეც იმ პერიოდში და გავაგრძელებთ ამ თემას ასევე პარასკევის ხდომაზე, როდესაც ჩვენ ვისაუბრებთ ტელეიმედის არხზე სპეცრაზმის შესვლაზე, შევარდნაზე. ეს არის ის სამი ხდომა დღეს ხვალ და პარასკევს, რომელიც მედია თავისუფლებას მიეძღვნება. თუ ბატონი გიორგი იაკობაშვილი მობრძანდა, მას ვთხოვოთ შემოგძანდეს დარბაზში და დავიწყოთ მუშაობა. ჩვენ გვესწრებიან ჩვენი სტაჟიორები კვლავ, მადლობა მათ ინტერესისთვის. მოგესალმებით ბატონო გიორგი, თხოვთ დაიკავოთ თქვენთვის განკუთვნილი ადგილი. ჩვენი ხდომა გადაიცემა მაესტროს არხით, ასევე საზმაო წყებლის საპარლამენტო არხით და ციფრულ პლატფორმებზე, პირველ რიგში Facebook-ის გვერდებით. მოგესალმებით ბატონო გიორგი, თქვენ სამდივნოსთან ერთად გაეცანით დოკუმენტს, რომელსაც გაფრთხილების ტექსტი ჰქვია და მასში წერია, რომ კომისიის წინაშე განზრახს უახსნა განმარტების მოცემა, ან კიდევ კითხვებზე უარი, ან პასუხისთვის თავის არიდება ისჯება სისხლის სამართლის წესით. ამის დასტურად გთხოვთ ამ დოკუმენტს მოაწეროთ ხელი და შემდეგ უკვე გადავიდეთ საუბარზე. კეთილი. მადლობა ასევე მომბრძანებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის ჟურნალისტები, ვინც ხვალამოღებით იბრძოდა სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ, დღეს ამ კომისიასთან თანამშრომლობდნენ. რა თქმა უნდა, არის არაერთი მათგანი, რომელიც დღეს სააკაშვილის გულშემატკივრობს, რაც არ უნდა უცნაურად გამოიყურებოდეს ეს ყველაფერი, მაგრამ არის ბევრი ჟურნალისტი, რომელიც იმ დროს იბრძოდა სრულ უიმედობაში, საკუთარი სიცოცხლისა და ჯანმრთელობის რისკის ფასად და სხვებთან ერთად, სხვებს ჩემზე უკეთ ალბათ, მაგრამ სხვებთან ერთად მე ძალიან კარგად მახსოვს, ასე მგონია თქვენი ბრძოლის შესახებ, ისთვისაც დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. ბატონო გიორგი, ჩვენ ასე გავანაწილეთ ჟურნალისტების და მიხედვით ჩვენი თემა არის, რომელიც პარლამენტის მიერ დაგვევალა საკვლევად, მედიის თავისუფლების ხელყოფა. რაც რა თქმა უნდა გამოხატვის თავისუფლების ერთი კომპონენტია. თქვენ რომელ მედია საშუალებებშიც მუშაობდით, იმ მედია საშუალებებზე რომ მოგვითხროთ, რა ბედი ეწიათ ამ მედია საშუალებებს, მხოლოდ იმიტომ რომ განსხვავებულ აზრს აწვდიდნენ საზოგადოებას და ზოგადად მედიის გარშემო არსებულ მაშინდელ სიტუაციაზეც თუ შეიძლება. გთხოვთ. მოგესალმებით. ჩემი ჟურნალისტური კარიერა დაიწყო 90-იან წლებში, ვიყავი გაზეთ რეზონანსის ჯერ ჟურნალისტი, მიმომხილველი, შემდეგ მთავარი რედაქტორის მოადგილე, რედაქტორობასთან ერთად მაშინ აქვეყნებდი პუბლიცისტურ წერილებს, შეიძლება ვიღაცას ახსოვს კიდევაც, თითო გელოვანის და გიგი მესვეტეს ფსევდონიმით.
ეს გაგრძელდა 2001 წლამდე, შემდეგ ვიყავი Georgian Times-ის მთავარი რედაქტორი, შემდეგ მთავარი გაზეთი კვირას მთავარი რედაქტორი და 2003-ში ვარდების რევოლუციას რო უწოდებენ, იმ გადატრიალებასთან ერთად პრინციპში დროებით ჩემი საქმიანობა შეწყდა, შემდეგ ისევ განვაახლე უბრალო ჟურნალისტად და შემდეგ უკვე ძალიან სტაბილურად ისევ დავიწყე წერა 2007 წლის ზაფხულიდან გაზეთ ვერსიაში, ისევ ჩემი ფსევდონიმებით გიგი მესვეტე, ტიტო გელოვანი და სწორედ იმ პერიოდში ჩემმა მეგობარმა მამია სანადირაძემ, რომელიც იყო კავკასუს ნეტვორკის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი, იდეა შემომთავაზა, რატო არ უნდა გააკეთო ინტერნეტ გამოცემა. ეს ჩემთვის სრულიად უცხოხილი იყო. ჩემთვის კი არა, ზოგადად მე მგონი საქართველოში უცხოხილი იყო, რომ კი იყო რა თქმა უნდა ვებგვერდები არსებობდა, კომპანიებს ჰქონდათ ვიღაცებს, მაგრამ როგორც ასეთი რომ საინფორმაციო ანალიტიკური პორტალი ყოფილიყო, არც მიფიქრია სიმართლე რო გითხრათ მაგაზე. მამიას თავისი გათვლაც ჰქონდა და мотиваციაც ჰქონდა, იმიტომ რომ მისი ბიზნესი იყო ინტერნეტი და რაც უფრო მეტ ადამიანს ექნებოდა ოჯახში ინტერნეტი, მით უფრო მეტი იქნებოდა მისი შემოსავალიც და ესეც არ იყოს ინფორმაციისთვის, გაცვლა გამოცვლისთვის და მიღებისთვის ინტერნეტი რა არის დღეს უკვე ყველამ ვიცით და დავინახეთ. თუმცა მაშინ ეს თითქმის 20 წლის წინ ასე არ იყო. მამია ცდილობდა რომ ინტერნეტი განვითარებულიყო, ამისათვის ქმნიდა საიტებს, მაშინდელი საიტები თუ გახსოვთ, ავოეჯი, გოლჯი, ბუდეჯი, მარაუჯი, რადიოჯი, ინტერნეტჯი. ამ საიტების გამო ეხლა ესენი ძირითადად გასართობის საიტები იყო, ამ საიტების გამო იყო რეალურად რომ ადამიანებს ოჯახებში შეყავდათ ინტერნეტი, ყიდულობდნენ კომპიუტერს და ნელ-ნელა ისე ვითარდებოდა და ერთ დღესაც დადგა მომენტი, მამია ძალიან გონიერი ადამიანია, მე მას ვიცნობ ჯერ კიდე ეროვნული მოძრაობიდან 99 წლიდან და ეს ჩვენი უშუალო ურთიერთობა აქედან მოდიოდა უბრალოდ. დადგა ის დრო, როცა უკვე ინტერნეტით ინფორმაციაც უნდა მიეღო საზოგადოებას და ეს შემომთავაზა, მეორე ფიქრი არ დამჯერებია სიმართლე რო გითხრათ, იმიტომ რომ რეალურად აქ თანხა არც იყო არაფერი ჩასადები, უნდა დაწერილიყო საიტი, საჭირო იყო ჰოსტინგი, რომლითაც ინტერნეტ სივრცეში განთავსდებოდა ეს საიტი და შეუდგებოდით საქმეს და მართლაც მე და ჩემმა მეგობარმა კოტე სტალინსკიმ გავაკეთეთ პრესაჯე, ეს იყო 2007-ის ზაფხულში დავიწყეთ ამაზე მუშაობა და 2007 წლის 7 ოქტომბერს ჩვენი პირველი პუბლიკაციები უკვე ინტერნეტში გამოჩნდა. არ იყო ესე ინტერნეტი განვითარებული საქართველოში, მაშინ დაუშვათ კი უწყებებში იყო, კერძო კომპანიებს ჰქონდათ და შედარებით უფრო მეტნაკლებად შეძლებულ ადამიანებს და ჩვენ რომ დავიწყეთ, იყო დღეში თავიდან 50 ადამიანი შემოდიოდა, მერე 80, მერე 100, 150 და ესე ნელ-ნელა ჩვენი მოხმარებლების რაოდენობა გაიზარდა და პირველი ეს ნახტომისებური წინსვლა იყო 2007 წლის დაახლოებით 10-11 ნოემბრისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ჩაგვივარდა ექსკლუზიური ინფორმაცია სინამდვილეში როგორ მოხდა სააკაშვილის გადადგომა, რომ ეს იყო ამერიკის ელჩის ზეწოლა, იქ დედის გინებით და წივილ-კივილით მაპატიეთ ამ გამოთქმებზე და ამაზე ჩვენ მოვამზადეთ მასალა. ეს მასალა გამოქვეყნდა, როზეტა ჭღამაიას მასალა იყო და აი აქედან დაიწყო უკვე პრესაჯის არნახული პოპულარობა, არნახული გავლენა, რამაც პიკს მიაღწია უკვე სადღაც 2009 წელს. ამის პარალელურად მე აუცილებლად მინდა ვისაუბრო, იმიტომ რომ კავშირში არის თვითონ კავკასუს ონლაინის ბეთან, რაც დაემართა ამ კომპანიას საბოლოოდ 2008 წლის განმავლობაში პატარაზე გადავხდები მე პრესაჯის ამბავს, რომ ეს კავკასუსი მნიშვნელოვანია. 2008 წლის განმავლობაში მამია სანადირაძემ შეძლო მოეზიდა ინვესტორები და გეხსოვებათ ალბათ შავ ზღვაში ჩადო ინტერნეტ კაბელი. ეს იყო უნიკალური კაბელი, რომელიც მაშინ იყო თუ არ ვცდები სინგაპურს აკავშირებდა ვიღაცასთან და იყო შავ ზღვაში ჩადებული. ბევრი იწვალა, გააკეთა ძალიან წარმატებული პროექტი აღმოჩნდა, მაგრამ ფოთამდე რომ მოვიდა, ფოთიდან თბილისამდე უკვე დაკავშირება აუკრძალეს ნაციონალურმა მოძრაობამ, ხელისუფლებამ, მთავრობამ, ალბათ ვიღაცა იყო დაინტერესებული, ცხადია ამის გარეშე არაფერი აკეთდებოდა. შესაბამისად ეს პროექტი შეჩერდა. თუმცა
კავკასუსმა მაინც მოახერხა და ამის პრეზენტაცია გააკეთა, იმიტომ რომ სამომავლოდ თვლიდა რომ როცა იქნებოდა ეს ყველაფერი ჩაერთვებოდა რა და თან გაითვალისწინეთ ის ამბავი რომ უკვე მოლაპარაკებებიც იყო დასრულებული აზერბაიჯანთან საქართველოს საშუალებით ინტერნეტი უნდა მიწოდებულიყო ცენტრალური აზიის სახელმწიფოებში მოლაპარაკებები დასრულებული იყო სომხურ მხარესთან ირანში უნდა მიგვეწოდებინა ინტერნეტი და ფაქტობრივად ჩვენ ხდებოდით ინტერნეტის მხრივ თვალსაზრისით ხდებოდით დამოუკიდებლები როგორც რუსეთისგან ასევე თურქეთისგან და პირიქით ჩვენზე დამოუკიდებლები კაი გაგებით ვამბობ ახლა მე ამას ჩვენზე დამოუკიდებლები ხდებოდნენ სხვა ქვეყნები ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდ სახელმწიფო შემოსავლებთან იყო დაკავშირებული და ამ ყველაფრის ფონზე და იმის გათვალისწინებით რომ მაშინ სააკაშვილი ყოველი ჯიხურის გახსნაზე მიდიოდა და ეს შუქდებოდა როგორც საქართველოს ეკონომიკური წინსვლის რაღაც მაგალითი წარმოედგინეთ რომ არც სააკაშვილი და არც პრემიერ-მინისტრი ეს კი არა ეკა შარაშიძე იყო თუ არც მაშინ ეკონომიკის მინისტრი უბრალოდ მთავარი სპეციალისტიც კი არ გამოუგზავნიათ ამ ხელა პროექტის პრეზენტაციაზე მაშინე დავასვენი რომ კავკასუს ონლაინის თავზე ეს შავი ღრუბლები თავს იყრიდა. ეხლა რა შეეხება ეს პრესაჯეს რო დაუბრუნდეთ, მე მინდა უბრალოდ აი ეს აღწერო როგორ ხდებოდა ეს ყველაფერი. ერთ ოთახიან ხრუშოვკის ბინაში ვიყავით მე და კოტე სტალინსკი, კოტე უფრო პროგრამულ მიმართულებებს ყურირებდა და მე დღეში რამდენიმე სტატიას ვწერდი, ყავდა ორი ჟურნალისტი, რომლებიც სხვაგანაც მუშაობდნენ და შესაბამისად ჩვენთან ხა ჰონორარი მაღალი ვერც იქნებოდა და ქონდა ერთადერთი რეკლამა, ეს იყო კავკასუს ონლაინის რეკლამა, რაც ყოფნიდა მინიმალურ ჰონორარებზე და ყოფნიდა ამ ჰოსტინგზე, რომლის გარეშეც უბრალოდ ინტერნეტში ვერ ვიქნებოდით. მიუხედავად ამისა ძალიან პოპულარულები გავხდით, მაგრამ როცა შავი ღრუბლები უკვე კავკასუს ონლაინის თავზე ბევრი გამოჩნდა და თავი მოიყარეს, მამია სანადირაძემ მთხოვა, რომ ესეთი რამ გაგვეკეთებინა. კერძოდ შემომთავაზა პრესაჯის დომენი, გადმოვიდეს კავკასუს ონლაინის ბალანსზე, შენ და შენი ჟურნალისტები გაფორმდებით როგორც კავკასუს ონლაინის თანამშრომლებად, მთლიანად რეკლამა რაც განთავსდება პრესაჯეზე იქნება ჩემი, მე განვათავსებ და ეს შემოსავალი ჩემი იქნება, მაგრამ ხელფასებს გადაგიხდით მე. ეს ჩემთვის იყო ძალიან მისაღები და ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რეალურად განვითარების პერსპექტივა არ ქონდა. ეხლა ჩვენთან აკრძალული იყო რეკლამის მოტანა ნაციონალების მხრიდან, პლუს არასამთავრობო ორგანიზაციების და ფონდების მხრიდან აკრძალული იყო რაიმე სახის გრანტის მიღება, ასე რომ ამ ხრივ პერსპექტივა არ იყო, გავიდოდა წლები და ისევ დავრჩებოდით დაუშვათ ორი რედაქტორი, ორი ჟურნალისტის ამარა. რამდენ ხანს მით უმეტეს უკვე სხვა საიტებიც უკვე ნელ-ნელა იქმნებოდა, იკრებდნენ ძალას. ამდენად ეს ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, მე ამაზე დავთანხმდი. მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ მამია სანადირაძეს ვიცნობდი ეროვნული მოძრაობიდან და განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ მამია სანადირაძე არც ერთ კერძო საუბარში, სადაც არ უნდა ყოფილიყო, არ მალავდა იმ თავის კრიტიკულ დამოკიდებულებას სააკაშვილის რეჟიმის მიმართ. ასე რომ ეს იყო ჩემთვის ეს კომფორტის ზონა, გაიგაგებით. დავთანხმდით და საშუალება მოგვეცა, რომ მეტი ჟურნალისტი ყოლოდა, მეტი რედაქტორი ყოლოდა, უკვე ერთი კამერაც შევიძინეთ, ვიდეოებსაც ვდებდით და მოკლედ ამუშავდით. ამასობაში ისე გრძელდება კავკასუს ონლაინის პრობლემები, 80%-ზე მეტი ეკავა კავკასუს ონლაინს ინტერნეტ ბაზარზე და ამ დროს დაიწყო ესეთი რაღაცა განვითარება სჭირდებოდა დავუშვათ კაბელების ჩადება ჭებში, ეს ჭები იყო ელექტროკავშირის საკუთრება, ალბათ გახსოვთ. ელექტროკავშირი იყო ბუნებრივი მონოპოლისტი, შემდეგ ელექტროკავშირი გადაეცა სილქნეტს და კავკასუს ონლაინს უბრალოდ უარი უთხრეს უკანონოდ, რომ ეს კაბელები ჩადებულიყო ჭებში. სანადირაძემ პრობლემა ისე გადაწყვიტა, რომ კორპუსიდან კორპუსზე ეს კაბელები გადაყავდა და მოკლედ მომხმარებლები, აბონენტები ბევრი შეიძინა 80%-ზე მეტი ქონდა და ამ დროს დაიწყო ასეთი რამ კავკასუს ონლაინის განადგურების მიზნით. სილქნეტის და მერიის თანამშრომლები ერთად დადიოდნენ სახურავებზე, მერიის თანამშრომელს ხელში ეკავა ნაჯახი, რაც არის ნაჯახი ხელში ეკავა. სილქნეტის თანამშრომელი ეუბნებოდა მერიის თანამშრომელს, რომ აი ეს არის კავკასუსის კაბელი და ჩაჭრიდა
და იმ корпуსში ხა ინტერნეტი ითიშებოდა ცხადია, ხო ასეა. კავკასიის ონლაინიდან ჯგუფი იგზავნებოდა ოპერატიულად, კაბელის აღდგენა ხდებოდა, მაგრამ მეორე დღეს ისე ვიჭრებოდა. წარმოიდგინეთ, ადამიანები დამოკიდებულები არიან ინტერნეტზე, ზოგისთვის სამსახური იყო ეს უბრალოდ, ანუ დისკომფორტი სერიოზული შეექმნათ და ამ დროს, როცა ეს ინტერნეტი ითიშებოდა, მანქანა შემოვიდოდა корпуსის ეზოში და მეგაფონით იძახდნენ, რომ ვისაც ინტერნეტის ხარისხიანი ინტერნეტი უნდა, აი სილქნეტი შეიძლება სხვა კომპანიებიც იყვნენ, მაგრამ სილქნეტი იყო ძირითადად. გადმოდით ჩვენთან, ესე 80%-დან ჩამოვიდა 70%-ზე, 75%-ზე, 60%-ზე, ამის პარალელურად სანადირაძეს ემუქრებოდნენ დაუშვათ იქ ოჯახის წევრების ხელყოფით 4 შვილის პატრონს, კარგ ადამიანს, კარგ მეოჯახეს. აი ამ სუყალბერ წნეხში რომ მოექცა მამია სანადირაძე იძულებული იყო, მაშინ მითხრა სანამ სულ გაანადგურებენ მთლიანად, ალბათ ჯობია გავყიდო. ხა მე ყველაფერი დეტალურად რა თქმა უნდა იქ არ ვიცი როგორ ხდებოდა, მაგრამ ერთი რამ შემიძლია გითხრათ, ყავდა 20%-იანი მეწილე ბრიტანელი სტივენი ერქვა, თუ არ ვცდები მამია სანადირაძეს და როცა მოხდა კავკასიის ონლაინის გადაცემა, გაყიდვა თუ აი ამ შანტაჟში რომ მოექცა მამია სანადირაძე 20%-ში ინგლისელს გადაუხადეს 29 მილიონი დოლარი, ხოლო მამია სანადირაძეს 80%-ში გადაუხადეს 13 მილიონი და ის 13 მილიონიც არ გადაუხადეს ბოლომდე და იქ კიდე რაღაცები იყო. აი ამ ყველაფრის ფონზე მე რამდენჯერმე უთხარი მამიას, მამია სანამ ეს მოხდება, ჩემი დომენი დამიბრუნე, ჩემთან იყოს პრესაჯი, ანუ რეალურად ინტერნეტ გამოცემა რა არის, ეს არის დომენი, ეს არის ბრენდი, ეს არის რეპუტაცია, სხვა არაფერი არ არის და ეს არის ადამიანები, რომლებიც იქ მუშაობენ. დღეს ხვალ და ნუ ისე მოხდა, რომ გადაეცა კავკასიის ონლაინი, ამას მიყვა ის საიტები, რომლებიც ჩამოთვალე, ამას მიყვა ITVG, რომელიც ჩვენ ავაწყეთ ნულიდან, მაგრამ კავკასიის ონლაინის საკუთრება იყო ყველანაირი და ამას მიყვა პრესაჯის დომენიც, რომელიც იყო ჩემი. უკვე შემდეგ გავიგე, რომ იქიდან მოთხოვნა იყო ნაციონალური მოძრაობა დავარქვათ თუ ის ჯგუფი დავარქვათ, რომელიც ამ ხრივ მუშაობდა ამ შემთხვევაში, მოთხოვნა იყო, რომ პრესაჯე მე არ უნდა დამბრუნებოდა და პრესაჯე უნდა წასულიყო მათკენ. ესეც მოხდა საბოლოოდ დამთავრდა 2010 წლის 19 დეკემბერს ჩვენ საბოლოოდ დავტოვეთ პრესაჯე. ბოლო სტატია გამოვაქვეყნეთ, სტატიის სახელწოდება სათაური მახსოვს მე, პრესაჯეს გამოქვაბულის ადამიანები დაეპატრონენ. მართლაც გამოქვაბულის ადამიანები იყვნენ, ვინც დაეპატრონენ, გადაეცა არის ესეთი პიროვნება გიორგი კაპანაძე, რომელიც დღეს არის ნაციონალური მოძრაობის პოლიცსაბჭოს წევრი, გადაეცა მას და ამის შემდეგ ჩვენ რა თქმა უნდა რამდენიმე დღეში ბრიფინგი გავაკეთეთ, რომ ეს საზოგადოებისთვის გვეცნობებინა და მან პატარა თავგადასავალიც ჰქონდა. ყველა მოარი გითხრა, რომ ბრიფინგებისთვის დაეთმოთ ჩვენთვის სივრცე, ხოლო ერთი დათანხმდა და იმანაც $300 მოგთხოვა 1 საათში კოლეგებს. აი ვინც უარი გითხრა და ვინც თანხა მოგთხოვა, ყველანი არიან ეგეთი არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმომწერები, როგორც არის ჟურნალისტური ეთიკის ქარტია. რა უნდა ვილაპარაკო სხვა აქ, ალბათ დეტალები არის მნიშვნელოვანი იმ ვითარების და იმ ფონის დასახასიათებლად, მაგალითად, აი წარმოიდგინეთ ხა დღეს ინტერნეტზე ვართ ყველანი ხო ფაქტიურად დამოკიდებულები. მთავრობა მაშინ მამია სანადირაძეს უთხრა, რომ შენ ძალიან იაფად აძლევ მომხმარებლებს ინტერნეტს და ამიტომ ბიუჯეტში თანხა შემოდის ცოტა და 11 მილიონით დააჯარიმეს. ანუ რეალურად რა გამოდის, რომ როცა არიან საზოგადოებაში ადამიანები კარგად, ჩვენ ვართ ცუდად. ამ დროს ადამიანები იყვნენ კმაყოფილები რა, მაგრამ ეს ფული ბიუჯეტში არ მიდიოდა, თვლიდნენ ისინი, რომ ბიუჯეტში უნდა წასულიყო უფრო მეტი და თვითონ იქნებოდნენ უკეთესად. აი კიდე ერთი ჯარიმა მაგალითად შეიცვალა მისამართი ოფიციალური კავკასიის ონლაინმა 1 საათით დააგვიანდა თუ 2 საათით ამის რეესტრში უნდა აცნობო თუ არ ვწდები ეს წესი როგორ არის, უნდა აცნო იურიდიული მისამართი როცა იცლება $300,000 გამოუწერეს უცებ ჯარიმა. აი ეს ყველაფერი ხდებოდა მაშინ. ჩვენ წამოვედით, მაშინვე გავაკეთეთ ახალი საიტი, დავარქვით pressaje.tv.
და მუშაობდით სახლიდან. ყველას არ ქონდა ჩემ ჟურნალისტებს ინტერნეტის საშუალება, ჩემთან მოდიოდნენ სახლში. არანაირი შემოსავალი არ ქონდა, ჩემის და მამაჩემის პენსიით ვიყავი, ჩემი დამეხმარებოდა, ესევე იყვნენ ჟურნალისტებიც, ესევე იყვნენ დანარჩენებიც. ვიკრიბებოდით და მაინც ვაკეთებდით ჩვენ გასაკეთებელს, ესე გაგრძელდა თვეების ამბავში და თუ პოლიციის პრემიაზე მიდგება საქმე იმ პირობებში უხელფასოდ, უჰონორაროდ და ესე მუშაობა ალბათ ჩემ ჟურნალისტებს ეკუთვნის ზუსტად იმ თავგანწირებისთვის, რაც მაშინ გამოიჩინეს. ამის შემდეგ სრულიად შემთხვევით რაღაც აქციაზე ვიყავი, მეგობარმა მკითხა როგორ ხარო იმ აქციაზე და მოუყევი ეს ყველაფერი და თურმე ჩემ წინ იდგა თემურ ნანეიშვილი, ბატონი თემურ ნანეიშვილი, რომელსაც არ ვიცნობდი მაშინ ქართული აკადემიიდან და ვითხა რომ ერთი ოთახიო ჩვენს ოფისშიო თქვენგან გარყულებაშია, ასე რომ უცებ ოფისიც გაგვიჩნდა, ერთი კომპიუტერიც მოგცეს, ერთი საწერი მაგიდაც მოგცეს და ძალიან კმაყოფილები ვიყავით იმით, რომ ნაცებისთვის შეგვეძლო გეთქვა, ხოპლა ჩვენ ცოცხლობთ და უბრალოდ კი არ ცოცხლობთ, დამოკლეს მახვილებით ყოველთვის იქნებით თქვენს თავზე ჩამოკიდებულები. აი ესე ნოლიდან დავიწყეთ მუშაობა და მთელი 1 წლის განმავლობაში ისევ არ ქონდა ხელფასი და ჰონორარი, თუმცა სამაგიეროდ ქონდა ოფისი, სადაც ვიკრიბებოდით და სადაც ჩვენ საქმეს ვაკეთებდით. რეკლამა ცხადია ისევ არ იყო, ეხლა მით უმეტეს უფრო რეპრესიაში მოვყევით, ჰონორარები მით უმეტეს ისევ არ ყოფილა, ჰოსტინგის ფული იყო გადასახდელი და ახლობლები მეხმარებოდნენ, ვისაც როგორ შეეძლო, არ დამავიწყდება ორჯერ დამეხმარა ირმა ინაშვილი $200 და ეს იყო ჩვენთვის როგორ ვიტყვით, ეს იყო ჩვენთვის ჟანგბადი, იმიტომ რომ ჯერ ესეთი ვარსებობდით და მეორე აი მხარდაჭერას რო გრძნობდით ადამიანებისგან. და მესამეც ის იყო, რომ როცა იქნებოდა ნაციონალური მოძრაობა უნდა დასრულებულიყო. დიდხანს არ შეიძლებოდა ამის გაგრძელება და ამაში ჩვენი მონაწილეობა, ჩვენი ღირსების საქმეთ მიგვაჩნდა და მინდა გითხრათ, რომ ახლაც მიგვაჩნია, იმიტომ რომ ჯერ არ არის ნაციონალური მოძრაობა დასრულებული და ეს კომისია, რომელიც შეიქმნა, რომელიც მუშაობს, მე მინდა თქვენ ყველას მადლობა გადაგეხადოთ და გისურვოთ წარმატებები, რომ რისთვისაც შეიქმნა, რომ ეს კიბო, ეს ჯოჯო ჩვენ ქვეყანას, ჩვენ საზოგადოებას მოშორდეს, ეს საქმე იყოს ბოლომდე მიყვანილი. რა ვიცი, შეიძლება ითქვას, რომ თითქმის ყველაფერი თქვი, შემიძლია საათობით ვილაპარაკო ამაზე, შემიძლია მთელი დღეები, დილა-საღამოს იქ დეტალებია, მაგალითად სასაცილოა, არ ვიცი ეს დეტალი, რომ მე და როზი ჭხამაია უკვე 4G-ს დამფუძნებები წარმოიდგენთ, ორი ცნობადი სახე, ცნობილი ჟურნალისტი ავტობუსში ავდივართ და 50 თეთრი არ ქონდა, რომ ბილეთი აგვეღო და კონტროლერი ამოვიდა და ეს ხდება 2011 წელს. ჩავედით უკანვე და სანდღაც ვერიდან დიღმის მასივში ფეხით ვიარეთ. მაგის ფულიც არ ქონდა რა, მაგრამ ჩვენი საქმე მე მგონი გავაკეთეთ. ეს ყველაფერი არის სივრცეში, უბრალოდ ძალიან გულენწყდება იმაზე, რომ პრესა ჯეში, ვინც მაშინ კითხულობდით და ეცნობობით, ყოველი სტატიის ქვეშ იყო ფორუმები, სადაც მკითხველები თავიანთ მოსაზრებებს გამოთქვამდნენ და იქ შემიძლია თქვა, რომ საქართველოს ინტელექტუალური ელიტა იყო შეკრებილი. აი ეს რო არსებობდეს ეს ტექსტები, გააუქმეს, წაშალეს, რა თქმა უნდა, როგორც კი ნაცები ეკვიდნენ, წიგნებად შეიძლება გამოიცეს უბრალოდ რა. თან ისეთი ავტორები ყავდა, წარმოედგინეთ, ზურა დათუაშვილი, ზურა მარშანია, კახა კაციტაძე, გია თვალავაძე, ფანტასტიკური ავტორები ყავდა. ეს ყველაფერი წაიშალა პრესაჯიდან. თუმცა ეს ავტორები ჩვენ შემდეგ დაგვიბრუნდნენ უკვე როცა ქართული აკადემიის ოფისში ვიყავით, აი ესე ეულად, უფულოდ და უყალაფროთ, მაგრამ იმედიანად, ეს ადამიანები ისე დაგვეხმარნენ როგორც ავტორები და აბსოლუტურად ჰონორარის გარეშე წერდნენ. ერთადერთი, ვინც ჰონორარი მოითხოვა, ეს იყო ბატონი დავით ზურაბიშვილი, რომელმაც თქვა, რომ მე ორგვერდიან სტატიაში დაახლოებით, რო თქვა, 150 ლარი უნდა გადამიხადოთ. ეხლა წარმოიდგინეთ ადამიანი, რომელსაც ტრიბუნა არ აქვს, რომელიც პოზიციონირებს როგორც ოპოზიციური პოლიტიკოსი, პუბლიცისტი და შენ ტრიბუნის საშუალებას აძლევ და ამაში აქეთ ფულს გთხოვს. ეხლა რამდენად გულწრფელი იყო იმის ოპოზიცია, მე ყოველთვის ეჭვმეპარებოდა, მით უმეტეს თავისუფლების ინსტიტუტში მისი როლის გათვალისწინებით. აი ხა რამდენჯერ რაღაც დავიწყე, რაღაც ახალ დეტალზე გადავედი, რაღაც გამახსენდა. ეს შეიძლება ბატონებო, ქალბატონებო გაგრძელდეს უსასრულოდ, იმდენი რამ მაქვს გასახსენებელი, ასე რომ ალბათ ჯობს კითხვები თუ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ და ქალბატონ როზის და სხვებსაც, ვინც თქვენთან ერთად იყვნენ, იმიტომ რომ
დღეს მართლაც შეიძლება წარმოუდგენელი იყოს ვიღაცისთვის, განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის, მაგრამ როცა საერთოდ არსად არის მის სიმართლე თუ ალტერნატიული აზრი, პრესაჯი და ITV-G იყო ის ორი ადგილი, სადაც ჩვენ რეალურად დღეში რამდენჯერმე მიგუჩქაროდა, რომ გაგვეგო რა ხდება ქვეყანაზე და ეს იყავით თქვენ. დიდი მადლობა თქვენ. ბატონმა მიასაც შევთავაზეთ ჩვენ მობრძანება, მაგრამ ეს ვერ მოხერხდა და კარგია რომ კავკასუსის ნაწილში თქვენ მაინც მისმაგივრად ისაუბრეთ. ამიამ უზარმაზარი სტრესი გადაიტანა. უზარმაზარი სტრესი გადაიტანა და მე მისი მესმის განსაკუთრებით ეს გაძლიერდა და ამავისდა წეღან მე თქვა 15 ივნისის ცნობილი დარბევა, ხომ გახსოვთ? პოლიციის მთავარ სამმართველოსთან. მხოლოდ ITV-მ გადაიღო და ესეც სრულიად შემთხვევით მოხდა, იმიტომ რომ მარშალ გელოვანის მხრიდან იყო ყველა ჟურნალისტი და ყველა კამერა შეკრებილი, მათ შორის ჩვენი კამერაც, რომლებსაც წაართვეს კამერები, წაუშალეს მასალები ძალოვანებმა, თუმცა სააპელაციო სასამართლოში ქვევით ამ მხრიდან ჩვენ ყავდა მაშინ ჯგუფი გაგზავნილი და ამ ჯგუფმა გადაიღო დარბევის კადრები, რომელიც შემდეგ აჩვენეს. მოიარა მსოფლიო ამ კადრებმა და ამაზე იყვნენ ნაცები განსაკუთრებით გამწარებულები ჩვენზე. კი ბატონო. 2009 წლის 15 ივნისში დარბევა პოლიციის სამმართველოსთან. სულიად ჩვიდობიანი არის. დიახ, მან დასაზუსტებელი არის ის მომენტი, რომ ის მცირე შეკრება იყო, ძალიან მრავალრიცხოვანი არ იყო, აბსოლუტურად არაპროვოცირებული იყო, აი აბსოლუტურად არაფერი არ ხდებოდა და აი მოულოდნელად სიტყვასავით რო წამოვა, რო იტყვიან, აი ესე წამოვიდა სასტიკი დარბევა. ფაქტობრივად აი 26 მაისის დარბევა იყო. არ ჩამოუვარდებოდა არ ჩამოუვარდებოდა და რამოდენიმე ადამიანმა ეხლა მათი ნებართვის გარეშე არ დავასახელებ სახელს და გვარს, ცნობილი ადამიანები არიან. ხო. სხეულის ისეთი და სპირის სახის ისეთი დაზიანებები მიაყენეს. გამიზნულად ის მუშტით არ იყო ბლაგვი მეტალის საგნებით იყო სპეციალურად გაკეთებული, რომ დასახიჭრებული იყვნენ ისინი. და რა ვიცი, აი ალბათ საინტერესო დეტალია, რახან მაგ აქციაზე ჩამოვარდა საუბარი, რომ ეს უნდა ვიცოდეთ რა არის დღევანდელ აქციებთან გელოვანის მხრიდანაც შეუტიეს მომიტინგეებს, ერთ-ერთი სხვა შორის გოგაონიანი იყო, ვინც ხელკეთს იქნებდა და სააპელაციო სასამართლოს ეზოში იყვნენ ჩასაფრებულები. კიდე ესეც ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია ჩემი აზრით. სააპელაციო გამოვარდნენ იქიდან და მე მსგავსი სისასტიკე ალბათ 97 წლიდან ყველა აქციაში მაქვს მონაწილეობა მიღებული და ლამის ყველა დარბევაში და ლამის თითო დუბინგა ყოველთვის მოხდა. მე ეგეთი არაფერი არ მინახავს. აი ეგეთი უცებ მოხდა ეს ყველაფერი. დაუშვათ 26 მაისის ღამეს ყველანი ველოდებოდით, რომ ეს იქნებოდა ნაცების ბუნებიდან გამომდინარე, მაგრამ აი როგორ გითხრა, აი როგორც მოულოდნელი იყო ატომური ბომბის ჩამოგდება ალბათ ხიროსიმაში, მაშინ რომ კაცობრიობამ გაიგო რომ ესეთი რაღაცა მოხდა, ჩვენც ვინც იქ ვიყავით, მე იქ ვიყავი. ისე სასტიკად დაიწყო, არც გაფრთხილება დაუშვათ, არც დაძახება, რომ შეიძლება მოხდეს. უცებ გამოვარდნენ ეს ხელკეთები, გააძრეს და ხალხს დაერივნენ. ეს კადრები არსებობს ალბათ, ხო კიდე მე მგონი არის სადღაც. ბატონი ალეკო, ბატონი სოზარი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. თქვენ ისაუბრეთ ახლა იმ შეზღუდვებზე და შევიწროებებზე, რომელიც ხდებოდა, მაგრამ ეს ჩვენ ყველამ მეტნაკლებად ვიცით, მაგრამ საზოგადოებისთვის რომ კიდევ უფრო ცხადი და ნათელი იყოს, აი ამ შევიწროებას ვისი პირით გითვლიდან, ვისთან იყავით კომუნიკაციაზე, ის ადამიანები შეგიძლიათ რომ დაგვისახელოთ ხელისუფლების მხრიდან ვინ იყო უშუალოდ ჩართული. არა, სულაილის ამბავიც რა თქმა უნდა ორი სიტყვით ითქვა, მან ძალიან რთულად იყო უფრო მდგომარეობა და ეს ადამიანი რა ვიცი გააწამეს კი არა, ამ ხელა საქმეს აკეთებდა და ამ ხელა ენთუზიაზმი ჰქონდა და ამ ხელა სულისკვეთება ჰქონდა, მართლაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი იყო და დაიყვანეს აბსოლუტურად ნულამდე. უფრო კონკრეტიკისკენ ხომ არ წახვიდოდით და თუ არსებობდნენ ასეთები, რომ გეთქვათ, რომ ვინ იყვნენ ძირითადი ხელისშემშლელები და ვისთან თუ იყვნენ თქვენთან ასე ესეთი კონკრეტიკა არ ყოფილა. მე კიდე ერთხელ მინდა გავემევრო, რომ მას შემდეგ რაც ჩვენ უკვე კავკასოს ონლაინში შევედით ამ სისტემაში,
როგორც ფინანსურად ვიყავით დასრულები, ასევე მამია სანადირაძე ძალიან მკვეთრად უარყოფითად იყო განწყობილი ნაციონალური მოძრაობის მიმართ და არანაირი ზეწოლა უпростоრად შეიძლება იყო ვიღაცების მხრიდან, მაგრამ ჩემთან ეს არ გაუბედავთ, ასე რომ ვინც მაშინ პრესაჯის მასალებს ეცნობოდით, ალბათ გახსოვთ, რომ იყო აბსოლუტურად თავისუფალი და იყო ბოლომდე მე ვიტყოდი რადიკალურად კრიტიკული იყო, ხანდახან ისეთ რაღაცას წერდით ხოლმე და ისეთი ტონით და ისეთი ფორმით წერდით ხოლმე, რომ სხვა დროს და სხვა პირობებში შეიძლება ეს არ გავეკეთებინა, მაგრამ ნუ ხე ნიუტონის მესამე კანონია, ქმედება უდრის უკუქმედებას და ჩვენს რაღაცნაირად რადიკალურები უნდა ყოფილიყავით. ასე რომ რაღაც სახელები და გვარები, ეს იყო მთლიანად სახელმწიფო სისტემა. ეს იყო სისტემა, რომელიც შეიქმნა მაშინ, რომ ჩვენ არც რეკლამა უნდა გქონოდა, აკრძალული იყო, არც გრანტი უნდა გქონოდა, სხვათა შორის 2012 წლის 1 ოქტომბრის შემდეგ მე რამდენიმე კომპანიამ დამირეკა, რეკლამა მოიტანეს ჩვენთან და ბოდიშების და მადლობების ერთდროულად გვიხადეს, რომ ჩვენს გასაკეთებას, ჩვენს საქმეს თქვენ აკეთებდით, მაშინ თქვენ ამბობდით და ჩვენ თავს ვალდებულად ვთქვით, რომ თქვენთან გრძელვადიანი, ნაყოფიერი საქმიანი ხელს ურთიერთობა გქონდესო. ასე რომ ასეთი რამ არ ყოფილა. ეს ზეწოლები ალბათ იყო უფრო მამია სანადირაძეზე, რომელიც ამას მე არ მაგრძნობინებდა, თუმცა ეს ზეწოლა რომ მე უკვე მამიასგან მეგზნო, მე უბრალოდ ქუდს დავიხურავდი და წამოვიდოდი იქიდან. ასე რომ ეს იყო ერთდროულად კომფორტის და დისკომფორტის 2 წელიწადი 2009-2010 წლები. კიდევ ერთხელ ვიმეორებ ძალიან კმაყოფილები ვიყავით, რაც მაშინ ვაკეთებდით და ეხლა რო ვიხსენებ, მე ვთვლი რომ რაღაც ჩვენი წვლილი შევიტანეთ. იმაში რომ საზოგადოება 2011 წლის 7 ოქტომბერს მომზადებული შეხვედროდა გულისხმობ, როდესაც ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა პირველი განცხადება გააკეთა პოლიტიკაში მოსვლის შესახებ. სხვათა შორის ჩვენ მაშინ 2011 წლის მარტში რამდენიმე სტატია მიუძღვენით, ვასაბუთებდით, რომ ბიძინა ივანიშვილი აუცილებლად მოვიდოდა პოლიტიკაში და ძალიან უარყოფითი რეაქცია იყო ძალიან ბევრი მხრიდან. მინდა გითხრათ. აი, რო გავეცი პასუხი თქვენ კითხვას, ესე იყო. მთლიანად რეჟიმი იყო, ეს იყო მთლიანად რეჟიმი, განსაკუთრებით უკვე როცა წაიღეს პრესაჯი და ჩვენ 4G გქონდა, იქ სასწაული ხდებოდა, წარმოიდგინეთ, აი ხა უნდა მოუყვე აუცილებლად ეს ამბავი 2011 წლის მარტია ალბათ, აი ეს სახლებიდან მუშაობთ, როდესაც სოროსის ფონდის ხელმძღვანელმა კეთი ხუციშვილმა ვიღაცის პირით შემომითვალა, რომ ჩვენთან ახლა იქნება გრანტები, კერძოდ დავაფინანსებთ $800 ფარგლებში ოფისის ქირას, საოფისე ავეჯს და ტექნიკას. ანუ კომპიუტერად ჩვენ არ გქონდა არც ერთი, არც მეორე, არც მესამე. გამიკვირდა რომ სოროსის ფონდის მხრიდან ესეთი შემონათვალი იყო, ძალიან გამიკვირდა, თუმცა ნუ რახან იყო, აუდიტით დავწერეთ პროექტი და მიცეს სხვას, ვისაც საერთოდ არ ჭირდებოდა ეს ამბავი და შემდეგ დაურეკე ზვიად ქორიძეს, რომელიც იყო ბორდის წევრი და მე ვთხარი რა არის მეთქი ახლა ეს და მე რატომ ეუნებიო მედია პროექტების კოორდინატორი არისო ალეკო ელისაშვილო. ეხლა ყველანი კარგად ხვდებით რას ნიშნავს 2011 წელს სოროსის ფონდში მედია პროექტების კოორდინატორის პოსტი. ამ ადამიანს რა აქვს ალაპარაკო იმაზე რომ დაუშვათ იქ ოპოზიციონერი ჟურნალისტი იყო, ზოგადად დღეს წარმოადგენს რაღაცას. მეორე ეგეთი შემთხვევა იყო, ალბათ მნიშვნელოვანი დეტალია ეს პირველში ახალგაზრდება მინდა იცოდნენ, იმიტომ რომ აქ რო დარბიან არასამთავრობო ორგანიზაციების ფულით და მოწოდებებით დარბიან ძირითადად, იყო რაღაც საგამოძიებო ჟურნალისტიკაზე იყო გრანტები $12,000 ფარგლებში და მე მაშინ წარვადგინე 16 გამოძიებას გავაკეთებდი $800, თუმცა გრანტი აიღო ერთ-ერთმა ცნობილმა არასამთავრობო ორგანიზაციამ, რომელმაც შეიტანა პროექტი 5 გამოძიება უნდა გაეკეთებინა $12,000 და გააკეთა მხოლოდ 1 საბოლოოდ. აი ეს დეტალებია, ეხლა და კიდე ერთი მინდა ხაზი გავუსვა გამჭირვალობის კანონი, რომელიც არსებობს უკვე, ფარა თუ როგორც არის, მე 25 წელი ვწერდი და ვითხოვდი მაგ კანონის მიღებას, ასე რომ კიდე ერთხელ თქვენ მინდა მადლობა მოგახსენოთ, რომ ეს კანონი არსებობს და იმედია ეს კანონი თავის როლს შეასრულებს, საზოგადოება გაჯანსაღდეს და პოლიტიკური ველი იყოს სუფთა და გულწრფელი.
ბატონი სოზარი, ბატონი თენგიზი, ბატონი ილია. დიდი მადლობა ბატონო გია. უბრალოდ სიტუაცია რო ცოტა ისე ვრცლა დავწეროთ რა როლი ქონდა მაშინ იგივე პრესა ჯის. ეხლა დღეს როდესაც Facebook-ია, Instagram-ი, TikTok-ი მილიონი სოციალური ქსელი ცოტა შეიძლება ვერ შეაფასო დღევანდელი გადასახედიდან რა როლი ქონდა მაშინ აი ამ სოციალურ ქსელებს კი არა, აი ამ თქვენს ინტერნეტ გამოცემებს და ზოგადად აი თქვენ თქვით რომ პიონერები იყავით, საერთოდ რა ხდებოდა ამ სფეროში და რატო იყო ასეთი დაინტერესებული ხელისუფლება რომ ეს საერთმეად და როგორი გახდა შემდეგ, აი რას აკეთებდა შემდეგ უკვე ის პრესაჯი, რომელიც მიიტაცა ხელისუფლებამ. რადგან მე ვფიქრობ, რომ მაშინდელმა ხელისუფლებამ ბოლომდე ვერ შეაფასა აი ეს ძალა, რაც შეიძლებოდა ქონოდა ინტერნეტ მედიას და თავიდან ალბათ მიგვიშვა კიდევაც, მით უმეტეს არც რესურსი ქონდა საკმარისი რომ ეს განვითარებულიყო. თუმცა ეს რო გავაკეთეთ, თამამად შემიძლია თქვა, რომ ერთადერთი საპირწონე მთელი ამ ხელისუფლების საკუთრებაში მყოფი რუსთავი ორის, იმედის, საზოგადოებრივი მრავალი ერთადერთი საპირწონე თითქმის შეიძლება ითქვას, რომ ვიყავით ჩვენ პრესაჩი, კავკასიას დაუშვათ ცხადია იყო, მაგრამ ჩვენ ვიყავით ძალიან ოპერატიულები, შემდეგ უკვე შემოგვიერთა გაძლიერდა მაესტრო და ეს იყო ძალიან კარგი და რა არის ინტერნეტ გამოცემა, ინტერნეტ რეალურად რა დაარეგისტრირებ დომენს, შედიხარ სივრცეში, ანუ ჰოსტინგის ფულს გადაიხდე და არჩენ ძალიან მარტივია, ხო? ეხლა იმას კორექტორი არ ჭირდება, ოფისი, განსაკუთრებული მოთხოვნები არ არის, აქ ანუ მინიმალისტურ დიზაინზეა საუბარი. ის ადამიანი, ვისაც ჩააბარეს საბოლოოდ პრესაჯი, ეს გიორგი კაპანაძე, მას ჰქონდა თავისი საიტი, გეხსოვებათ, იყო ესეთი დრონი G. ეხლა საიტიც ჰქონდათ, ოფისიც ჰქონდათ, ტექნიკაც ჰქონდათ, მხარდაჭერაც ჰქონდათ, ფულის ჰქონდათ, მაგრამ კითხველი არ ყავდათ. ისევე როგორც არასოდეს ეყურება ნორმალური მკითხველი კი არა და მაყურებელი და დამსწრე, აი თეატრალებს რეგიონებში რო დარბიან დოიაშვილებს და ასე შემდეგ, რატო? იმიტომ რომ არიან მახინჯი და უნიჭო ადამიანები. მათ არ შეუძლიათ საქმე გააკეთონ, მათ შეუძლიათ მხოლოდ საქმე ჩაშალონ. და როდესაც უკვე ბატონო სოზარ ეს ყველაფერი გაცდა იმ საზღვრებს, რომ მათაც მოთმინების ფიალა ესო, აი საბოლოოდ ესე გააკეთეს, საბოლოოდ მივიღეთ ის, რაც მივიღეთ, პრესაჯი დარჩათ გამოქვაბულის ადამიანებს. აი გამოქვაბულის ადამიანებს, რომლებიც მაშინ იყვნენ 25-30 წლისები, წერა-კითხვაც არ იცოდნენ ნორმალურად მერწმუნეთ და მათი უმცროსი კოლეგები არიან, რომლებიც დარბიან ეხლა და არ იქნება სამართალი, არ იქნება მშვიდობას რო გაყვერიან. დიახ, არ იქნება სამართალი, არ იქნება მშვიდობა და სამართალი ერთადერთი არის ნაციონალური მოძრაობის აკრძალვა და დასრულება ამ ქვეყანაში. შეიძლება ლოზუნგებით და რაღაც გამომივიდა რა, მაგრამ ჩემი აქ მოსვლის და ჩემი ჟურნალისტური პროფესიული საქმიანობის მთავარი ბოლო 20-22 წლის საფუძველი თუ მიზეზი თუ მიზანი თუ რა არის სწორედ ის არის, რისთვისაც ახლა აქ ვიმყოფები და რისთვისაც ეს კომისია არის შექმნილი. ის რეიტინგები და მკითხველი შეინარჩუნა ამის შემდეგ? რეიტინგები პრესაჯემ არა, რა თქმა უნდა. აქ ძალიან საინტერესოა ის, რომ აი მაშინ ისე იყო მონოპოლიზებული მთავრობის ხელისუფლების მხრიდან ეს მედია სივრცე, რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ადამიანებმა ვერ გაიგეს, რომ პრესაჯი უკვე იყო ნაციონალური მოძრაობის საკუთრება და 2 თვის მერე, 3 თვის მერე ნაცნობები რომ ხდებოდნენ, მეუბნებოდნენ ხოლმე, რას დაამსგავსეთ საიტიო და ანუ ეს უხსნიდი ამას. ნაციონალები გეუბნებოდნენ? ნაციონალები არა. ჩემი ნაცნობები, ახლობლები რომ ხდებოდნენ ნაცნობები, ხო? რას დაამსგავსეთ, რა იწერება, რა ხდება, ვეუბნებოდი აღარ ვარ. და კიდევ ერთი წერან თქვით, რომ თქვათ ის ჯგუფი, რომელიც პრესის მიმართულებით მუშაობდა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან და ვინ არის ეს ჯგუფი, ვინ იყვნენ უფრო ესეთი გვარების სახელები თუ შეგვიძლია დავასახელო? აი მართლა არ მახსოვს ვინ იყვნენ, ეს გიორგი კაპანაძე იყო, რომელიც ჩაუყენეს სათავეში და ყველა საიტი განადგურდა აბსოლუტურად და კიდე მისი მოადგილე იყო ეგეთი არის ლაშა ბერულავა, რომელმაც რაღაცეთი ორიგინალური მოიფიქრა და
გიგი მესვეტე, რომელიც მე ვიყავე და იყო პოპულარული, ჩაანაცვლა და აწერა ლაშა მესვეტე და დიტო გელოვანი, რომელიც ასევე ჩემი ფსევდონიმი იყო, კირილე მიმინოშვილი მოიფიქრა, მაგრამ არ ყავდათ რეალურად მკითხველი და ეხა მათ ამით ორი კურდღელი დაიჭირეს, ერთი რომ ოპოზიციური მედია საშუალება ჩაიგდეს ხელში და მეორე კიდე გამზადებული აუდიტორია, თან როგორი აუდიტორია. წარმოვიდგინეთ, ეხლა ყველას აქვს ინტერნეტი, სახლში და ოჯახში, მაგრამ მაშინ ცოტა სხვანაირად იყო, მაშინ დასაქმებული ინტელექტუალი ადამიანების იყო ინტერნეტი და ძირითადად მკითხველები იყვნენ ესენი, ვისაც აინტერესებდა რა ხდება მსოფლიოში, ამის ანალიზი, ამის ანალიტიკა და კიდე ერთხელ მინდა ვთქვა, ჩვენი ერთ-ერთი სიამაყე იყო ის ფორუმები, რომელიც ყველა სტატიას თან ახლდა. ვიჯექი და სიამოვნებით კითხულობდი არამე და ადამიანები რა ზოგიერთი შემოდიოდა მარტო ფორუმის დასაკითხად იმდენად მნიშვნელოვანი და კარგი იყო და ერთბაშად ეს სივრცე წარმოიდგინეთ გაქრა უცებ გაქრა და ხალხი დაიბნა მაგრამ მე ამას რაც მოყვა პრინციპში პიონერები ვიყავით ჩვენ და დღევანდელი საინფორმაციო ანალიტიკური პორტალები რაც არსებობს ალბათ ყველა არის პრესაჯის მაგალითზე და პრესაჯის საფუძველზე და პრესაჯის მიმართულებით არის შექმნილი მაგრამ ცით რაშია საქმე იმ დონეს უკვე ვერავინ ვეღარ მიაღწია ალბათ იმიტომ რომ ფაქტობრივად ჩვენ ვიყავით მხოლოდ იმ სივრცეში და პასუხისმგებლობა მეტი იყო და პასუხისმგებლობის შესაბამისად ხარისხით ძალიან მაღალი იყო ეს თამა. დღეს არჩევანიც ბევრია და მოკლე რეზიუმე რო გავაკეთოთ, რაცაც დღეს სოციალური ქსელები ასრულებს, იმ როლს ასრულებდა ის ფორუმები, რომლებიც თქვენ სამსახურში. მაშინ ასევე იყო ის თბილისის ფორუმი, რომელიც დღესაც არსებობს, მაგრამ თბილისის ფორუმს მაშინაც ნაციონალური მოძრაობა აკონტროლებდა და ეჭვი მაქვს რომ დღესაც ნაციონალური მოძრაობა ნაწილობრივ მაინც აკონტროლებს. ასე რომ ფაქტობრივად რასაც ქვია ის რომ თავისუფალი აზრი ყოფილიყო ინტერნეტში, ეს იყო პრესაჯი, რა თქმა უნდა უკვე იყო სხვა საიტებიც, მაგრამ ჩვენ ვიყავით ერთადერთი მაშინას და მე კაიხნის განმავლობაში ვინც პროდუქტს ქმნიდა, ჩვენ არ ვიპარავდით ნიუსებს, არ ვიპარავდით სხვის მასალებს, არ ვბეჭდავდით ჩვენსაც ქმნიდით. ეს იყო ანალიტიკა, ეს იყო ინტერვიუები, ეს იყო გამოძიება, ჩვეულებრივი სრულფასოვანი გაზეთი იყო ინტერნეტში და იყო უფასო და პარალელურად ინტერნეტი ძალიან ვითარდებოდა და ეს იყო საფრთხე, რა თქმა უნდა, ხელისუფლების, მაშინდელი ხელისუფლებისთვის და ესეთი დარტყმა მოგვაყენეს ჩვენ კავკასიის ონლაინს და ზოგადად ინტერნეტთან მთლიანად საზოგადოებად. გასაგები იყო რომ მონოპოლიზებული ჰქონდათ ტელევიზიები, რადიოც საკმაოდ, გაზეთები იმდენად ვერა, ინტერნეტში როგორც კი გაჩნდა ძლიერი გავლენიანი ძალა, მაშინვე გადაწყვიტეს იქაც მონოპოლიზება გააკეთებინა საინფორმაციო სივრცეში. დასკვნა რო ეს გავაკეთოთ, ხო? გაზეთებზე თუ გახსოვთ 2003-ში მოვიდნენ ხელისუფლებაში და 2004-ში აკრძალეს ყველა სახელმწიფო უწყებაში გაზეთების გამოწერა. არ ვიცი რამდენად გახსოვთ თუ არა, იყო ეს მომენტი, ამით ცდილობდნენ ფაქტობრივად დაესუსტებინათ ბეჭდური მედია მე დღესაც ვთქვი რომ არის უფრო მაღალი ავიაცია ვიდრე ტელევიზია, იმიტომ რომ მეტ ინტელექტს მოითხოვს. ჟურნალისტების გადინება მოხდა, ზოგი საერთოდ შეეშვა პროფესიას და ეს პრესაჯი იყო ისეთი პირველი მერცხალი, პირველი ეს გამონათება პირველი, როგორ გითხრათ, ყველაფერი პირველი მნიშვნელოვანია ხოლმე, იმიტომ რომ სხვები შემდეგ მის მაგალითზე იზრდებიან და ვითარდებიან რა და აი მხრივ რეზიუმე რო გავაკეთოთ, ეს იყო მნიშვნელოვანი, ეს პირველი მათ გაანადგურეს. ბატონი თენგიზი, ბატონი ილია. მოგესალმებით. ძალიან საინტერესო მიმართულებისკენ წაგვიყვანეთ, რომ და არ მინდა რომ ეს მეორე პლანზე გადაიწიოს ამან და უყურებდებოდ დარჩეს. ანუ რაც მე მოვისმინე დამჩა შტაბ-ჭრილება, მე მგონი სწორი შტაბ-ჭრილება, რომ ეს გრანტები, რომელიც ამს უცხოური საერთაშორისო ორგანიზაციებიდან გაიცემოდა, ზოგი ალბათ სახელმწიფო თქვათ USAID-ის ტიპის ორგანიზაციებიდან, რომელიც თქვათ ქვეყნების ბიუჯეტებიდან, ზოგი კერძო თქვათ სოროსის ფონდი. არანაირად არ დაუშვებდნენ გაცემულიყო გრანტი იმ მედიას საშუალებაზე, რომელიც არსებული ხელისუფლების საწინააღმდეგოდ რამეს გამოთქვამდა. სწორად გავიგე? ზუსტად. აი, ამასთან გვაქვს საქმე და
თითქოს თავისუფალი სიტყვის დამკვიდრებისთვის რომ გვაყვედრიან რომ რაღაც თანხები გვაქვს ჩვენ ჩადებული საქართველოში ან დემოკრატიისთვის. აგე ნათელი მაგალითია პირდაპირ ჩვენ თვალწინ რომ არანაირად არ აფინანსებდნენ ოპოზიციურას ოპოზიციურს უნდა ვარქვით განსხვავებულ აზრს. შესანიშნავი ვიდეოული ფილმი ხო გახსოვთ იქ ეს ფრაზა არის ტეხასში ბანკერს მხოლოდ ტეხასელები უნდა ძარცვავდნენ. აი ეგეთი წრე არის არასამთავრობო ორგანიზაციების ეს მსხვილები მდიდარი NGO-ები. ხო მაინც ვერ გაიხსენებდით ერთი სოროსის ფონდი ახსენეთ. კიდე იყო რაღაც ისეთი გრანტები რომლებიც არ გაიცა და ისინი დღესაც ოპედიდნენ. უკვე აღარ მახსოვს დეტალები, თუმცა შემიძლია გითხრათ რომ თავიდან რაღაც სპორტული აზარტი მქონდა, შემქონდა ესენი რომ უარები დამეგროვებინა და შემდეგ წარმედგა რა, თუმცა ესეც მე მივატოვე და შევეში და აღარც სახელები აზრი აღარ ქონდა უბრალოდ არანაირად აზრი არ ქონდა. მე შემიძლია გითხრათ რა ხანაფარ აუცილებლად ვიტყვი, წეგან ახსენა კიდევაც ჟურნალისტური ეთიკის ქარტია 2009-ში სრულიად შემთხვევით შევიტყვი რომ ეგეთი ქარტია მზადდებოდა თავიდან ჩავთვალე რომ ეს კარგი რაღაც იყო რა, მაგრამ შემდეგ როცა გავიკითხე და უშთ ვერსიაში არავინ იცოდა, რეზონანსში არავინ იცოდა, იქ ნინო ხაჩიძეს ვკითხე თბილისელების ძალიან კარგ ჟურნალისტს ვარიცოდა მითი აბა ვინ იცის და შემდეგ უკვე გამოკითხვა ჩავატარებინე სტატია დავწერეთ ამაზე თუ არ ვწდები ნინო მიქიაშვილს დაავალე გააკეთა ეს ყველაფერი და შემდეგ გავარკვიეთ რომ ჟურნალისტური ეთიკის ქარტის 10 პუნქტის შესაქმნელად გამოყოფილი იყო 47000 евро. იმ საღამოს მე და ია ანთაძე ვიყავით ლელა კურდღელაშვილთან გადაცემაში რადიო ქალაქი იყო ეგეთი რადიო სადგური და იქ მე ია ანთაძეს უთხარი რომ მე ამ ქარტიას ხელს არ მოვაწერ მეთქი რატო არ მოვაწერო მე ვთხარი აი 47000 евро რო დაიხარჯა იმიტომ არ მოვაწერ ამ ქარტიას მე ვთხარი მე და ჩემი მეგობრები ორი ადამიანი ორი კოლეგა სამი ადამიანი ჯამში 10 ლარად გავაკეთეთ 10 ლარად როგორ მე ვთხარი 3 ბოთლს ავიღებდით ბარდიურზე ჩამოსხდებოდეთ და 10 პუნქტს ჩამოწერდით და ზუსტად ვიცი რომ ფულის საკეთებლად არის შექმნილი მეთქი თუმცა როგორც შემდეგ აღმოჩნდა ეს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია უბრალოდ ფულის საკეთებლად კი არ შეიქმნა არამედ შეიქმნა იმისთვის რომ ეს იყო ინსტრუმენტი განსაკუთრებით რეგიონალურ მედიაზე რეგიონალურ ჟურნალისტებზე გავლენის მოსახდენად რომ შენ თუ ამას ხელს არ მოაწერთ რომ მე ჩვენ შენი სახელით ვისაუბროთ შენ გრანტს ვერასოდეს ვერ მიიღებ და ეხა რეგიონული მედიისთვის გრანტი ისევე აუცილებელია როგორც ადამიანისთვის ჟანგბადი იმიტომ რომ სხვანაირად არ არსებობს და კი ვხედავთ ამ წლების განმავლობაში ამ წლების განმავლობაში ეს ქარტია რას წარმოადგენს ძალიან სასაცილო ხალხია ძალიან მახინჯი ხალხია სულიერად და ფიზიკურად და ძალიან უნიჭო ადამიანები არიან იმიტომ რომ ამ ქარტიას რო ვერაფერი ვერ მოუხერხეს და ერთმანეთისთვის არ უნდათ დაუშვათ რაღაც სასამართლოების მოწყობა შემდეგ გადაწყვიტეს რომ არახელმომწერებზე მოეწყოთ ეს სასამართლოები და მაშინ შეუთვალე რა რომ რომელიმე ჩემ ჟურნალისტზე რომ რაღაცა წამოხდეთ ფიზიკურად გაგისწორდებით მეთქე ეს იყო 2014-15 წელი არ ვიცი ეს რატომ მოვყევი მაგრამ ალბათ მთლიანად რა სურათია და რა ადამიანები არიან და ვისთან გვაქვს საქმე ესენი არ არიან ჟურნალისტები ესენი არ არიან ჩვენი კოლეგები მე მათ არასოდეს არ ვხვდი იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ ჟურნალისტიკის მთავარი დანიშნულება არის არჩენებიდან არჩევნებამდე ადამიანი, ანუ ამორჩეველი მიიყვანოს ინფორმირებული არჩევანის გასაკეთებლად. საბოლოო ჯამში ეს არის ყველაზე მთავარი, რომ მიდიხარ საარჩევნო უბანზე, ზუსტად იცოდე ვის, რატომ და რისთვის აძლევ ხმას. და თუ ალეკო ელისაშვილი ჟურნალისტია, რომელიც 2010 წელს იყო წარმოიდგინეთ 2010 წელს იყო სოროსის ფონდში მედია პროექტების კოორდინატორი. და ჩემ ტელეფონს მაშინ არ პასუხობდა ეს გრანტი რო არ მოგცეს ეს თითქოს რო შეგვერდნენ არ პასუხობდა და მე სხვა დროზე დაურეკა ჭღამაიამ როზენ დაურეკა და წარმოიდგინეთ ესეთი რაღაცა მოიფიქრა უცებელისაშვილმა რომ აი თქვენთანო ეკო ფორუმებშიო ვიღაცები ბილდს სიტყვაობენო და ამიტომ არ მოგეცით გრანტი წარმოიდგინეთ ესეთი რაღაცა ბილდს სიტყვაობთ დღეს და მაშინაც ჩვეულებრივ ნორმათა აქცეული მაგრამ მისთვის ვინც ხელისუფლებას უჭერდა მაშინ ხარს ფილსიტყვაობა ეს ალბათ ლექსი და პოეზია იყო და ჩვენთვის ეს აკრძალული იყო ყველაფერი რა თქმა უნდა მათ ხელში იყო გრანტები მათ ხელში იყო ფონდები რატო გააძლიერებდნენ ოპოზიციურ მედია საშუალებას არ მოხდებოდა ეს ამბავი ყველამ ძალიან კარგად ვიცით კი ბატონო ბატონი ილია მოგესალმებით ბატონ გიორგი
თქვენ ისეთ თემას შეეხეთ და ისეთ ისტორიები მოყევით, რომ ეს ძალიან ახლოს არის ჩემთან, მე ამ სფეროს წარმომადგენელი ვარ. ბატონ მამია სანადირაძესაც ბევრი წელია ვიცნობ, ჩვენ კოლეგები ვიყავით, მუშაობდით ერთ პერიოდში. თქვენ ახსენეთ, რომ 2007 წელს მან ინვესტიცია მოიზიდა და დაიწყო განვითარება. მას ჰქონდა კავკასუს ნეტვორკი და იყო ასევე ჯორჯია ონლაინი და ეს ინვესტიციით ეს ორი კომპანია გაერთიანა და შეიქმნა ეს იყიდა მაშინ იმან კავკასუს ონლაინმა და ეს ინვესტიცია იყო კრედიტი, როგორც მე მახსოვს, ხო? 2007 წელს, როცა აშენდა ეს ყველაფერი. და თქვენ აღნიშნეთ, რომ შემდეგ მან ეს გაყიდა 13 მილიონად, მისი აი მე ამას დაზუსტებით ვერ ვიტყვი, თუმცა ესე 90%-იანი albatoობით ესე არის, რომ ვერ იტყვით 13-ად იყო თუ სხვა ციფრი თუ რო გაყიდა ეს 13 მახსოვს 80%-ში 13 უნდა გადაეხადათ და მამიასგან ვიცი რომ მე მგონი 9 თუ 11 გადაუხადეს საბოლოოდ, ანუ 80 მილიონში გადაუხადეს 8-9 80%-ში 80%-იანი მეწილი იყო მამია სანადირაძე. და ეს კრედიტი რამხელა იყო? არ მახსოვს, ეს უკვე არის დეტალები. ხო, მაგრამ ეხლა რა მინდა რომ მივიდეთ, რომ თქვენ ეს პლატფორმა, საინფორმაციო პლატფორმები რო ააშენეთ, გეთანხმებით, რომ მაშინ ეს ახალი სიტყვა იყო, ახალი მიმართულება იყო ინფორმაციის მიწოდების და ძალიან საინტერესო იყო და საინტერესოდ იზრდებოდა ეს მიმართულება. ამის გამო დაუწყეს მამია სანადირაძეს შევიწროვება, რადგან ესეთი პლატფორმა შეიქმნა, რომელიც სახელმწიფოს წინააღმდეგ რაღაცა მოქმედებებს არა, რა თქმა უნდა. მართველი პარტიის, რა თქმა უნდა, ამის გამო. არა, ერთ-ერთი მიზეზი ალბათ. ერთ-ერთი მიზეზი ეს იყო რა, მაგრამ ხა ინტერნეტ პროვაიდერი კომპანია 80%-იანი წილით ბაზარზე, სადამხელა გავლენა, სადამხელა პერსპექტივა და დაუშვათ ამის გარდა სხვა მიზეზი პრესაჟი, თუმცა მამიას ერთ-ერთი мотиваცია რომ პრესაჯე მათ სისტემაში ყოფილიყო, ესეც იყო, რომ იქნებ ყოფილიყო ერთ-ერთი დამცავი საშუალება, თუნდაც იგივე დიპლომატების თვალში, რომ აი მედია მაქვს და მე როგორც მედიას ესეც მებრძვიან და ანუ ყველანაირი ხერხი ცდილობდა, რომ თავისი კომპანია დაეცვა და იმუშავა ამ დაცვამ? ამ დაცვამ შესაძლოა რაღაც პერიოდის განმავლობაში იმუშავა, მაგრამ ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს, რომ აგვისტოს ომის მერე და 2009 და 2010 წლები ეს რეპრესიები ძალიან გაძლიერდა. ძალიან დიდი რეპრესიები იყო, უბრალოდ აი თავხედობის დონეზე იყო მისული, არაფერს აღარ ერიდებოდნენ და ესე იგი უკვე ბოლოს უკვე ვეღარ იმუშავა და ნუ პრესაჯეც წაიღეს და კავკასუს ონლაინს. უბრალოდ როგორ არის ის ძროხა დაკლეს და ქათამი წააკლეს, ალბათ რაღაც ეგრე გამოგვივიდა ჩვენ სამ შემთხვევაში. ხო, მაგრამ ფაქტია, რომ ამ ყველა ეს საერთაშორისო ფონდები თუ საელჩოები თუ დიპლომატიური კორპუსიც უყურებდა ხო რაც ხდებოდა ხო? იყო მათგან რამე რეაგირება ამასთან მიმართებაში? ესე იგი ის რომ ბატონ მამიას ჰქონდა გათვლა რომ ეს რაღაც ეტაპზე დაიცავდა, რაღაც ეტაპზე ალბათ არ იმუშავა საბოლოოდ არ იმუშავა. ვინც წაიღო ეს კომპანია? თქვენ ხაზი გაუსვით რომ წაართვეს მას ეს კომპანია, ხო? დიახ. დღესაც ის არის? აღარ ვიცი, აი მაგ დეტალებში სიმართლე რო გითხრა აღარ შევოთ. კარგი იქნებოდა რომ თვითონ მამია ყოფილიყო ამ კომისიაზე და მამია დეტალურად მოყვებოდა, მაგრამ მე მახსოვს რომ მამია წავიდა მაშინ, როცა ეს გარიგება 4 შვილი წაიყვანა და წავიდა. წავიდა და იმის შემდეგ სადარ გააკეთა კიდევაც ორგანიზაცია და აბრუნე ბატონი ჯემალ ლეონიძეც იყო ამ ორგანიზაციის წევრი და იხმაურეს რა, მაგრამ არაფერი არ გამოვიდა, იმიტომ რომ 2012-ის მერე ხო არ ქონია ბატონ მამიას სურვილი საქართველოში დაბრუნებულიყო და ეს წარმატებული პროექტები, რომელიც მას ესე გამოსდიოდა ნამდვილად და მე ვაღიარებ, რომ ნიჭიერი ადამიანია და ნიჭიერი ენერგიული. კი, მაგრამ მან გადაწყვიტა, რომ დანარჩენი თავის კარიერა გაეგრძელებინა სხვა ქვეყნის ეკონომიკაში.
დიახ, ну ასე მოხდა, ალბათ გული აიცრუა უბრალოდ. გული აიცრუა. როგორც ჩანს გული აიცრუა, როგორც ჩანს ისეთი დეტალებიც არის, შეიძლება და ისეთი ადამიანები აიყვნენ ჩარეული მეორე მხრიდან, რომ უბრალოდ მათ ერიდება და უბრალოდ ეს შიშის მომენტი, რომ შიშის რისის აი იმ ადამიანების, რომლებიც მაშინ წაართვის კავკასიის ონლაინი და რომლებიც კი, მაგრამ ისინი დღეს ხო ფაქტიურად ის ადამიანები არიან დღესაც ცოცხლები არიან, დადიან, მიდიან, მოდიან, ალბათ სადაც ხვდებით კიდევაც და სავსებით შესაძლებელია, რომ მათ მიმართ რაღაცების გახსენება მოხდეს, რაზეც შეიძლება პასუხისგება მოუწიოთ. ამდენად მამიამ გადაწყვეტა უბრალოდ, რომ ჩემი შვილების სიცოცხლე და ჩემი შვილების ჯანმრთელობა მირჩევნია ყველაფერსო და მე მისი მესმის უბრალოდ რა წავიდა და არის იქ. თქვენ ასევე ხაზი გაუსვით, რომ ესე ნაჯახით კაბელებს შეხავდენო. დიახ, ესე იყო. ხო? დიახ. ამაზე რეაგირება რამე არსებობდა ისინი მხრიდან. არსებობდა რაღაცა მარეგულირებელი კომისია, არსებობდა როგორი მიდგომა ჰქონდათ მათ ამ ფაქტის. ან ნაჯახი წაართვეს. ნაჯახი დადიოდნენ, ხე მართლა ნაჯახი დადიოდნენ. არანაირი რეაგირება არ და რატო ჰქონდათ მათ ამის თქვენი აზრით მათ ამის გაკეთების უფლება? როგორ ქონდა ვის მამა ვინც ნაჯახით შეხავდა ამ ყველაფერს მამია სანადირაძემ უარი რო უთხრა კომპანიის გადაცემაზე ნაციონალურ მოძრაობას ფაქტიურად არა საბოლოოდ გადასცა საბოლოოდ ესე გამოვიდა რომ სანამ განადგურდებოდა იმიტომ რომ წარმოიდგინე 80% ქონდა ბაზარზე და ჩამოვიდა 40%-ზე ძალიან მალევე იმიტომ რომ წარმოიდგინე გარდაცვალში ინტერნეტი მუშაობს გაითიშა ჩაერთო 1 საათში, მაგრამ მეორე დღეს ისევ გაითიშა, 3 საათში ჩაერთო, კიდე გაითიშა. და ამ დროს შემოდის რაღაც მანქანა და მეგაფონით გეუბნებიან, რომ ჩვენ ხარისხიან ინტერნეტს მოგაზრდით, რომელიც არ გაითიშება. ამ დროს თქვენი ოჯახის შემოსავალი შეიძლება ამაზეა დამოკიდებული, ბუნებრივად გადადიხართ. ერთმა ნაცნობმა მითხრა, რომელსაც ძალიან ჭირდებოდა ინტერნეტი, 2 თვის განმავლობაში გაუძლო ამ ყველაფერს, რა, რომ ნაცების ჯინაზეო მე სხვა პროვაიდერთან არ გადავალ, ნაცების ჯინაზეო რა, მაგრამ ბოლოს ეგეც იძულებული გახდა. რომ ინტერნეტი ჭირდებოდა, ეხლა დღეში რამდენიმე საათი ეთიშებოდა. აი ეს დახდებოდა მერიის თანამშრომელთან ერთად. მერიის თანამშრომელს ეყავა ნაჯახი კონკურენტი მერიის თანამშრომელი მერიის თანამშრომელი უშუალოდ ჭრიდა რა და ის მეორე ვინც იყო დაუშვათ იმ კონკურენტი კომპანიიდან ის უთითებდა იქ ბევრი კაბელი გადის ხო ესე იგი ტანდემში დიახ სადია ტანდემში იყო ის უთითებდა რომ აი ეს არის კავკასიის კაბელი ფრთხილად ცხები არ ჩაჭრა ეს და არ თხოვდა ნაჯახს გადაჭრიდა თქვენ ინტერნეტი არა მარტო კავკასიის კაბელს ჭრიდნენ არა მარტო კომპანიების კაბელი სადია იქნებოდა ეს ყველაფერი იმიტომ რომ ყველაფერს ერჩოდნენ ვინც მათთან არ იყო ის იყო მათი მტერი ჩვენ ყველანი მტრები ვიყავით მაშინ მე ხას მათი მტერი ხوارიც ვინ იყიდა ეს კომპანია ბატონო მაშინ ვისთან მოხდა საბოლოო გარიგება თქვენ რო თქვით რომ 13 მილიონიდან 11 გადაუხადესო მე მაშინ მესმოდა ხშირად ესეთი გვარი ხვიჩა მაკაცარი გასაგებია რომელმაც შეიძინა იაფად ძვირადღირებული ქონება და შემდეგ როგორც თქვენ მოგვითხრობთ ხელისუფლებას გაატარებინა თავისი პოლიტიკური ინტერესი